Dedakalkhis sakrebulom sadavo proektebs kenchi ube uqara da pirvel etapze ganashenianebis regulirebis gegma damtkitsa. Sxdoma khmaurisa da dapirispirebis fonze mimdinareobda darbasshi is ekspertebi ar shemoushes vints mashtaburi mshenebobebis riskebze dasqnebi moamzades. Sakrebulos shemadgenlobam kenchi im 5 mashtabur proektts uqara romlis parklebshits dedakalkhis svadasva ubanshi mravalsartuliani satskhorebeli kompleksebis mshenebloba adagegmili. Opozitsia khelisuflebas korruptsiul garigebashi amkhels da განმარტავს რომ ამ პროექტების დამტკიცება დედაქალაქისთვის დამღუპველი ეფექტის იქნება. Საბა ბუაძე აკვირდებოდა საკრებულოში განვითარებულ პროცესებს და პირდაპირ ეთერში გვერდდება საბა რა ხდებოდა ადგილზე. Განაშენიანების რეგულირების გეგმა უკვე დამტკიცებული არის 4 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა საკრებულოს სხდომა ამ საკრებულოს სხდომაზე საკმაოდ დიდი დაპირისპირება იყო ოპოზიციონერებსა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს შორის მართველი გუნდის ოპონენტები დასაბუთებულად ამბობდნენ იმას რომ მსგავსი ტიპის პროექტების განხორციელება შემდგომში თბილისისთვის იქნება დამანგრეველი რადგანაც თბილისი არის სეისმურად აქტიური ზონა და შესაბამისად მსგავსი მასშტაბის მშენებლობები არ არის მიზანშეწონილი თუმცა მართველი გუნდის წარმომადგენლებისთვის როგორც ჩანს ეს საკმარისი არ აღმოჩნდა ოპონენტები ამბობენ იმას რომ ქართულმა ოცნებამ არ შეისმინა იმ ადამიანების პოზიციები რომლებიც არიან გეოლოგები სეისმოლოგები ჰიდროლოგები და შესაბამისად შემდგომ პროცესებთან დაკავშირებით პასუხისმგებლები სწორედ ისინი არიან დღევანდელი საკრებულოს სხდომა პროტესტის ნიშნად დატოვა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელმა Ირაკლი ნადირაძემ ის მას ჰქონდა მოტანილი იმ ადამიანების ფოტოების ხდომაზე რომელიც არიან ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები და საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენა ის რომ კახა კალაძე ქალაქის მერი ცდილობს მხოლოდ ამ ადამიანების ინტერესების დაკმაყოფილებას და ის არ ზრუნავს საზოგადოებაზე რადგანაც ნებართვას აძლევს იმ ადამიანების კომპანიებს მასშტაბური მშენებლობის განხორციელებაში რომელი პროექტები შესაძლებელია ელია სავალალო აღმოჩნდეს დედაქალაქისთვის. Მთელი 4 საათის განმავლობაში სხდომა დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა საბოლოო ჯამში კი პროექტები უკვე დამტკიცებული არის და ქართულმა ოცნებამ უმრავლესობით მასშტაბური პროექტები უკვე დაამტკიცა. Ექსპერტების მოსაზრებების ნებისმიერ სფეროში უგულებელყოფით იქნება ეს მშენებლობა განათლება თუ ნებისმიერი სხვა სფერო ყოველთვის მივდივართ ძალიან ძიმე შედეგებამდე რა თქმა უნდა ადამიანმა რა წვეტინა ბატონო გიორგი ასქვია რა პასუხისგებლობა მიიღეთ ჩემი სიტყვა ეს და როგორც მინდა ისე ისაუბრებდა ნუ იქნებით ჩემი ცენზორი უკაცრავად ეს რაღაც ძალიან მიდრეკილი ხარ განაშენიანებული როა ის ტერიტორია მე სიახლეა თქვენთვის Auto. Se nega de no viene a tirar para que tore la tacha, no está teje la clamote. Se la har uzrdeli da magazi age pasus. Da tskuiri da tsispiro tsamogivates uatelis mariurat. Mere ipine 12 da taokome. Tu ara da galakhe. Ეგა გამძარდი და დამერო შე უზრდელო შე შე უზრდელო დავხედო შე ლატო ერთი წუთი რა ერთი აი ლატო რა ძი ერთი წუთი ლატო ლატო ახი კალაძე იმის ნაცვლად რომ მოგიგვაროთ საცობების პრობლემა პარტირების პრობლემა გადატვირთული პრობლემა ტრანსპორტის პრობლემა აგვარებს რა თქმა უნდა კლავ და კლავ პიცინა ივანიშვილის რუსი ოლიგარქის პრობლემებს ახო წინსაძეს არა ახო ამ დღეების განმავლობაში მიდიოდა საუბარი
Sahel da Guarebze, Esamis Georgia, Isimis Georgia, Isabt Herases, Kunsaubro, Trivaida, Merevera, Shendes, Esgamoritz Julianu, Man, Nebartus Mirebistana, Shenebobis Nebartus Mirebistana, Una Daitz, Osangzebis da proiecte, Misi Shetahmeba, Huela, Asatutskeba Standa, Ormus da, Procent Ruashenebs, Es Gzebida, Kaushirebi, Uko, Exploatacia și Unda Igos, Igos Mirebul. Trebuie să-mi telegrez gamelo, băși să crebulo, scutomas de tastre, băși stilodne, i sada mi-a nebirom lebit scușin comisii scutomas, bestrebodne, neseniare în geologe, bide seismologe, romle mat detaluratis sau brezim, s-a treptat dacă o șirebit romelit ce izleba, camoițios maștaburma, șeneblo, mat umsa, trebuie să crebulo, stam judomare, miro, catat scotileba, imasta dacă o șirebit rome, sada mi-a nebi, s-a crebulo, scutomas de arda eșuata, ganmartebat, moi pana istrom, sada mi-a nebi, gușin, mata. Situație și orați o fost da și să am misat tre să amitomați miresesc în concretul li. Gadeți cotileba tumța u cu ea Madamiane ze cogațemului sa șobi, romli să mihebitați mat condați surului ufleba și măsulmen. Sacrebulo și da dastrăbodne sacrebulo să stomați tumța telian periodis gamelobă și săve rogor să cartul mauți neba mupulebel cu geologe bise de seismologe bis deas cumbi mașta bum și nevă pretend dacă au și răbit treisați a săve ogulebel cu sa șobi rom Levit Gushin, Daușua de Armis, Țarțet, Madgans, Sacrebulos, Tomaze, Tașovis, Ucleva. Baltebulebași, care e atrum, Mokalakev, Chartulul Navihod, Harmati, recomandații, da, neci, la ce mahazul are, Mokalakev, Chartulul Baze, Uari, aha, igive me ordeba, da, guhenes. Adamianen, Mokalakev, Aidulevan, Orșegușos, Esari, nu ai, democrații, da, samareba. Am proiect mai întâi arăva șeină bine, suro e ca și gușuan, dar e mai scând am proiect arăva șeină bine. Gheorghe Tremel a testat cartul lui Sneba, Sogadet, Urceuniarum, Șvidet, Chaet, Arostau, Ienti, Stoma, Tam Șvidet, Dam, Tisun, Sak, Itrebi, Romitec, Kalax, Tahu, Pavinda, Rialurat, Trestreobit, Čovnahaut, Turogor, Mohtebet, Pelisis, Genocid. Când mergi pe Sarak, Eteven, Aram, Bobinda, Argve, Ubnebi, Anima, Sturat, Omara, Usmo, Kalax, Sakrabul, Stoma, Zeșesul, Supleba, Ubral, Dam, Bobindro, Misi, Matigadet, Otilevarum, Mokalakevi, Ai am plăcatis de anafarum, dodat sau arau dot, trez gadat cu desram, șvidat, ovoguari plăcat ebis. Care se tânt kitson tbilisi urbanului genoc. Havari asiamon, ninoc sanitariaz, kochai nukidzis ojaz, noșikom namoradzez, da ase shemdek. Mere gaqidon rusebze espinebi da chvan gaqvadzevan saerto damkhavakidan. Განაშენიანების ne bise regulile bise gigmasu cu martorii magundis dar vom adgen leva câinci ucare sunt răule sovietes proiecte bie ucare tamt kitze buliaris dar ad nisnăusim asrom ucare tuaneșu kiox ante bulim companie sunt le bise gigmaven magal sartuliani șenove bise așene best bilesi scodas cu ubnepsi tumtza cu unda it cu asistrom samocal cu activiste bie bine bem protestis dat ca basa itxtan mimerte bășii da sebe opozițiuri partis liderii ambele imaștrom, să-i tăiem imartebașii, și nici să mărtăbrim, dau să